მეთქმინდა გესაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლებსაც ჩვენ ვეხმარებით და რომელსაც ჩვენი თანადგომა სჭირდება. როდესაც ჩვენ ვარ ხორციელებთ ადამიანური თუ მატერიალური რესურსები დახმარებას ხშირად აღვნიშნავთ, რომ ჩვენ ჩვენი წილი ქველმოქმედება ჩავიდნეთ. ეს რა თქმა უნდა ასია, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რადგან მნიშვნელოვანი არიან ეს ადამიანები ჩვენთვის. ისინი მათ შეძლეს, რომ სულ ცოტა ხნით მაინც დაგვავიწყდეს საკუთარი თავი და გოფიქრეს ხვის პრობლემებზე და გადაგვადგმევინეს ის დიადინა ბიჭი, რასაც ქველმოქმედება ქვია. ამით იმის თქმა მინდა, რომ სიკეთე ურთიერთობაა და ის რა თქმა უნდა ორმხრივია. არ შეიძლება ის სამმხრივი იყოს და სიყვარულის შემდეგ ის ყველაზე დიადი რამა არის, ის გადადება შეგვიძლია ერთმანეთისთვის. ამიტომ გადავდოთ ერთმანეთს სიყვარული და სიკეთე, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით.